გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო, დიდი ხანი არ გამოვჩენილვარ ლაივში, დაგიბრუნდით და მინდა ვისაუბრო ხვალინდელ მზის დაბნელებაზე, რომელიც არის განსხვავებული იმითი, რომ ქალწულის 29 გრადუსია, 30-ში ფაქტობრივად ბოლოს, ანუ ნიშნის ბოლოშია და ეს ითვლება კრიტიკულ გრადუსად და ეს არის შინაარსობრივად ყოველთვის, როცა ბოლო გრადუსებშია რაღაცა მნიშვნელოვანი ასეთი, ხო, ეს არის შინაარსობრივად ის ასეთი შეგრძნება, რომ ასე ცხოვრება აღარ შეიძლება. ეს არის თითქოს დასრულების კრიზისის გრადუსი და რადგანაც ეს ქალწულში ხდება, ეს არის ასეთი ფინალური გამოცდა, ვარჩევთ თუ არა, სად არის ფასეული, სად არის ცარიელი, სად არის წესრიგი, სად არის ქაოსი, ნამდვილად რა მუშაობს, ან გვეჩვენება. ანუ ფაქტობრივად ეს არის ის მომენტი, როდესაც ცხოვრება გვეუბნება, რომ გვეყოფა უსასრულო ანალიზი, უკვე დროა რომ დასკვნები გამოვიტანოთ და აქ ან ჩავაბარებთ ამ გამოცდას, ან არა. და ეს არ არის საუბარი აქ წვრილმანებზე, ეს არის საუბარი საფუძველზე, ანუ როგორ ფიქრობ, როგორ ორგანიზებ რაღაცას, როგორ აწესრიგებ რაღაცას, იმიტომ რომ ქალწულის ამოცანები, ხო, არის ყველაფერი, რო ვისაუბროთ, ქალწული ლაპარაკობს მარტივი ენით, ხო? არქეტიპი ქალწულის რა არის? ეს არის დეტალების დანახვა, ეს არის იქ დალაგება იქ, სადაც ქაოსია, ეს არის უნარი, მთავარი გამოვყოთ მეორადისგან და წარმოიდგინეთ, მე 29 გრადუსში ეს არის ქალწულის უნარი, რომ ეს მაქსიმუმშია აყვანილი. აქ უკვე გვჩება მხოლოდ ერთი რაღაცა, რომ რაღაცა შედეგზე გავიდეთ და უკვე გადაწყვეტილება მივიღოთ. და კიდე, რა თქმა უნდა, ნახეთ ჩვენ მზის დაბნელებაზე, ყოველთვის ვამბობდით, რომ მზის დაბნელებაზე რაღაცას ვიწყებთ. მაგრამ, რადგანაც ეს 29 გრადუსია, ერთი მხრივ რაღაცის დასრულებაა, რომ დრო არის უკვე, რომ დავასრულოთ რაღაც ანალიზი, დავასრულოთ რაღაცა, ხო იქ რაღაცა ძველი თემები, მაგრამ ამავდროულად დასაწყისიც არის და ამითი არის განსხვავებული ეს დაბნელება, ხო, ამ 29 გრადუსით. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია ამ დაბნელების ასპექტები. ეს არ არის სიცარიელეში დაბნელება, ანუ ის დგას სატურნის და ნეპტუნის შეერთების ოპოზიციაში. სატურნი მოგეხსენებათ, ეს არის ფორმა, კანონი, პასუხისგებლობა, ნეპტუნი კიდე არის გახსნა, იდეალები, ბუნდოვნება. წარმოიდგინეთ, ეს ორი ასეთი პლანეტა, ორი ასეთი ენერგია, დიდი ხანია უკვე შეერთებულები არიან. ხო და ყოველთვის, როდესაც ეს ასეთი განსხვავებული ენერგიების პლანეტები ერთდება ერთმანეთთან, ყოველთვის გვაძლევს სტრუქტურის კრიზისს. თითქოს იშლება საზღვრები, ანუ ძველი წესები აღარ მუშაობს და თევზებში ეს განსაკუთრებულად ბასრად ჩანს, ანუ თითქოს არა გვაქვს საზღვარი, თითქოს არა გაქვს კაფიო ხაზები და ეხლა წარმოიდგინეთ ქალწული, რომელსაც უნდა სიცხადე, ხო, და რა გამოდის, რომ ქალწულს უნდა სიცხადე და თევზები ყველაფერს რიცხავენ და ხსნიან. ხო, წარმოიდგინეთ ესეთი მაგალითი, ხო, ანუ თქვენ გაქვთ რაღაცა პროექტი, ანუ წლები მიყავთ ეს პროექტი, ანუ გჯერათ ამ პროექტის და მაგრამ სულ გძნობს, რომ რაღაცა ისე არ გამოდის, როგორც უნდა გამოვიდეს. ქალწული გეუბნება, რომ კონკრეტული შედეგი მაჩვენეო და თევზები გპასუხობს, ეს მთავარი არ არის შედეგი,
მთავარია შთაგონება, მთავარია პროცესი, მთავარია ჩემი ოცნება და აი დაბნელებაში და ამ დაბნელების მერე პერიოდში რა თქმა უნდა აი ეს ოპოზიცია განსაკუთრებით ბასრი ხდება, მაქსიმალურად ბასრი ხდება და შენ იძულებული ხარ, კი არა, ვალდებული ხარ, რომ გადაწყვიტო, ანუ იცხოვრო რაღაც ილუზიით თუ ამოარჩიო რაღაცა კონკრეტიკა. ასევე ასეთ მომენტებში ხშირად, ანუ ყველასთან ხო სხვადასხვა თემები იქნება, ამიტომ ვეცდები, რომ მაქსიმალურად თემები დავასახელო. ასეთ მომენტებში ყოველთვის იხსნება თვითმოტყუების თემები. ანუ ის რაც მე მეჩვენებოდა სანდო ინგრევა, ის რაც მე მეჩვენებოდა მნიშვნელოვანი აღმოჩნდა რომ ცარიელია, ის რაც მე წლების მანძილზე არ ვაქცევდი ყურადღებას, უცებ ხდება მთავარი. ხო, ანუ ქალწული აი ეს დაბნელება პირდაპირ მნიშვნელობით გვეუბნება რომ შეამოწმეთ შენ ცხოვრებაში რეალურად რა მუშაობს და რადგას მხოლოდ და მხოლოდ ლამას სიტყვებზე. ხო, აი ეს ასეთი მნიშვნელოვანი ოპოზიცია, მაგრამ ნუ სასიხარულო არის ის, რომ ამ დაბნელებას აქვს ტრინი პლუტონთან და პლუტონი ყოველთვის არის დაკავშირებული ცვლილებებთან, ეს ცვლილებები შეიძლება იყოს ჰარმონიული თუ არა ჰარმონიული, მაგრამ ტრინია შესაბამისად სასარგებლოა, თუმცა მოდით ასე ვთქვათ, რადგან პლუტონზეა ლაპარაკი, ხო, ძლიერია ყოველთვის ცვლილება. ჰარმონიული ტრინი დაბნელებასთან, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ აქ აი ეს კრიზისი, რომელიც ყალიბდება ქალწულში, ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც ნამდვილი ტრანსფორმაციის შანსი. იმიტომ რომ პლუტონი არასდროს არ აკეთებს კოსმეტიულ რემონტს. ის ანგრევს ყველაფერს და თავიდან აშენებს. მაგრამ ეს ჰარმონიულად მოხდება ამ შემთხვევაში, ანუ დიდი სტრესების გარეშე არა, თუმცა როგორ გითხრათ, ხა უმაღლეს პლანეტასთან დაძაბული თუ ჰარმონიული ასპექტი უმაღლესი პლანეტა, უმაღლესი ენერგია, ამიტომ ხა ვერ ვიტყვი რომ საერთოდ სტრესის გარეშეა. და ეს პლუტონი ამ დროს გეუბნება რომ სათხარ თუ არა შენ გადააგდო ილუზიები, ანუ შეგიძლია თუ არა ნულიდან დაიწყო შენი ცხოვრება, რა სისტემა, ან პროექტი არ აქვს მნიშვნელობა, ან ეტაპი. ხო? და ეს შეიძლება იყოს რა? ან ბევრი რაღაცის ცვლილება, ანუ ცვლილება დაუშვათ ურთიერთობებში, ეს ცვლილება, აი როგორ უყურებ ფულს, ანუ ესე იგი უარყოფა ძველი წესების, რომელიც უკვე აღარ მუშაობს. მოკლედ, რაღაცა უკვე აღარ მუშაობს. მერე რომ უფრო მოგვიანებით გეტყვით, აი რომელ სახლში მოხდება, იქიდან გამომდინარე, რაღაცა მიდგომები უკვე აღარ მუშაობს და ეს ცხადია. ნუ მე მინდა გითხრათ რომ ეხა სიმართლეს გეტყვით რომ ბოლო 2 წელია ანუ თევზებმა ძალიან გაგვაწვალეს ანუ ჯერ სატურნი თევზებში იყო რამდენი ხანია ეხა ბოლო გამღერება აქვს რამდენი ხანი მერე დაბნელებები თევზებში ხო თევზების თემა ილუზიამ ბუდოვნებამ ის რომ თავს ვერ კრიფავ ხო ყველა გააწვალა და გარშემო ყველას ბევრ ადამიანს ქონდა ესეთი თემები ხო ამიტომ აი აქ უკვე პლუტონის ჩართვით გეუბნება რომ მზად ხარ თუ არა ეს ილუზიები გადააგდო მეორე ჰარმონიული ასპექტი რომელიც გვაქვს დაბნელებისგან ეს არის ურანის ტრინი და პლუტონთან ერთად რო გავათამაშოთ ეს სიუჟეტი ხო პლუტონი თავიდან აშენებს ფუნდამენტს და ურანს მოაქვს მოულოდნელი იდეები. ურანი მუშაობს ყოველთვის როგორც ელვა, უცებ გაგიჩნდება რაღაც იდეა და შენ ხვდები, რომ შეიძლება აბსოლუტურად სხვანაირად იცხოვრო. ანუ ძველი სქემის მაგივრად ახალი იდეა, ძველი ჩვევების მაგივრად რაღაცა გარღვევა, რუტინის მაგივრად თავისუფლება. აი ეს ასეთი საინტერესოა, ანუ რაც შეეხება კოლექტიურ დონეს.
საზოგადოების დონეზე ამ დაბნელებამ შეიძლება გამოიწვიოს კრიზისი სისტემებში, რომელიც ილუზიებზე იყო აგებული, თუნდაც პოლიტიკაში, სადაც რაღაცას კპირდებოდნენ, მაგრამ გაუგებარია რას კპირდებოდნენ, რაღაცას ლაპარაკობდნენ, მაგრამ გაუგებარია რას ლაპარაკობდნენ. ანუ იდეოლოგიაში, რომელიც ვერ უძლებს დროს და ისიც რაღაცა ოცნებებზეა აგებული სტრუქტურა, რომელიც თითქოს ინერციით არსებობს, მაგრამ რეალური საფუძველი არ აქვს. და აი ამასთან ერთად, ხო, აი ეს პერიოდი აძლევს საზოგადოებას საშუალებას, რომ ჩამოაყალიბოს ახალი წესები, უფრო მუშა წესები, უფრო გამჭვირვალე წესები. ხო, სხვა სიტყვებით და მარტივი სიტყვებით, რო თქვათ, ანუ ქალწული ცდილობს, რომ მაქსიმალურად გაწმინდოს სივრცე, ანუ გადააგდოს ყველაფერი ზედმეტი ის, რაც გვეჩვენებოდა, რომ არის ჩვენთვის ძვირფასი და რაც მთავარია, ეხლა გვაქვს შესაძლებლობა, რომ ეს ბუნდოვნება, ხო, ის ილუზია, ის ოცნება, რომელიც ვერ შესრულდება, გადავაგდოთ ჩვენ ცხოვრებიდან და შევხედოთ უფრო პრაქტიკულად და ამაში გვიწყობს ეს ურანის და პლუტონის ძალიან ხელს, ანუ სად ვატყუებ ჩემ თავს, რისი გადაგდება ასაჭირო ჩემი ცხოვრებიდან და რადგან ეს მაინც დაწყებაა, ხო, და დაბნელება, რომელი ახალი სისტემა მოვა ძველი სისტემის მაგივრად. მოკლედ 23 გრადუსი ქალწულის ერთდროულად ფინალი და დასაწყისია. ანუ ძველი ციკლი სრულდება და მოწმდება და გვაქვს შანსი, რომ ახალი რაღაცები დავიწყოთ. ნუ ყოველ შემთხვევაში მე ხარ რასაც გზნობ შეგრძნების დონეზე ჩემ ცხოვრებაში ნამდვილად ასეა და მე მგონი ბევრი ცხოვრებაშია ასე. რომ მოგიყვანოთ უფრო გასაგებია რო იყოს თქვენთვის, ხო? ანუ კიდე რამდენიმე მაგალითს მოვიყვან. მაგალითად, ხო, აი ცხოვრებისეულ მაგალითებს. ანუ რაღაც პროექტი მაქვს, რომელსაც წლებია ვაკეთებდი, მაგრამ შედეგი არ მოაქვს. მაგრამ შენ აგრძელებ ამის გაკეთებას, იმიტომ რომ გენანება, რომ ამდენი ძალა დახარჯე გენანება. მაგრამ მოდის ისეთი მომენტი, როცა ცხოვრება გიყენებს ულტიმატუმ, შენ ან აღიარებ, რომ ეს არის ჩიხი, ან კიდე დაკარგავ კიდე ძალიან ბევრ დროს. ანუ იმიტომ რომ ქალწული და მით უმეტეს ბოლო გრადუსი ქალწულის, აი ითხოვს სიმართლეს, ანუ დაამტკიცე, რომ ეს მუშაობს. და ამის ოპოზიციაშია თევზები, რომელიც გეუბნება, ვაიმე, იქნებ გამოვიდეს, ხო, ეს ხო ლამაზი პროექტია, იქნებ გამოვიდეს. და აი ურანი და პლუტონი ამ შემთხვევაში გეუბნებიან, რომ გაცნობიერე სიმართლე და გადადგი კარდინალური ნაბიჯი, იმისთვის, რომ გახსნა ახალი, უნდა დახურო ძველი. მეორე მაგალითი, რამდენიმე მაგალითს მოვიყვან. ანუ ძალიან ბევრი ადამიანები ამ დაბნელებაზე ხვდებიან, რომ მათი ურთიერთობა ემყარებოდა ილუზიას. ანუ ქალწული ეუბნება და დაბნელება 29 გრადუსი, ხო? ხო, კონკრეტულად შეხედი, ანუ არის პატივისცემა, არის ზრუნვა, არის ერთობლივი გეგმები და თევზები გვეჩურჩულებენ, ხო, სამაგიეროდ როგორი გრძნობებია, ხო, სამაგიეროდ, აი, ხო, ეს ხო შეიძლება ეს ხო ზღაპრულია, ხო? და აი აქ შემოწმება ირთვება, ანუ დაასრულე ილუზია და მიიღე რეალობა. და ურანი და პლუტონი კიდე ერთხელ ვიმეორებ, აქ ძალიან გვეხმარება. ხო, ასევე კიდე მაგალითი, ანუ ეს დაბნელება პირდაპირ მნიშვნელობით გეუბნება, რომ გადაყარი ნაგავი. ნახეთ, თუნდაც ძველი ნივთები, თუნდაც ძველი ჩვევები,
თუნდაც ზედმეტი ვალდებულებები, რომელიც გვაიძულებდნენ, რომ რაღაცა გვეკეთებინა მხოლოდ და მხოლოდ ვალდებულებების თვალსაზრისით. ხო და გენერალურ დაალაგებას გავს, როცა იწყებ დაალაგებას და ხვდები, რომ ნახევარზე მეტი ნივთები არ გჭირდება. ხო, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემებია. მოკლედ, რო დავაჯამოთ ეს ყველაფერი, ერთი ფრაზით შეგვიძლია ეს დაბნელება ასე დავახასიათოთ, ანუ განთავისუფლ ილუზიასგან, ანუ მოაწეს რიგე და მაშინ გაგიჩნდება ადგილი მომავლისთვის. რა თქმა უნდა, ეს რთული პროცესია და ითხოვს იმას, რომ სიმართლე უთხრა შენ თავს, როგორც არ უნდა იყოს სასიამოვნო ეს სიმართლე, მაგრამ ვინც დარჩება იმ თევზების ილუზიაში, ვინც დარჩება, იმიტომ რომ არ მუშაობს ასე რა, მარტო ქალწული არ იმუშავებს, იქ აუცილებლად ღერძი მუშაობს, მით უმეტეს ასეთი მნიშვნელოვანი ოპოზიცია. ის, ვინც დარჩება თევზების ილუზიაში, კიდე დიდხანს დარჩება ქაოსში და მერე კიდე და კიდე მოუწევს ამ გამოცდების გავლას. აი ასე, რაც შეეხება ზოგადად დაბნელებას. ეხლა რაც შეეხება კონკრეტულად, რადგანაც ეხლა ეს დაბნელება ქალწულის ბოლოში, ამიტომ მე ეხლა ამ ზოდიაქოს ნიშნისთვის, იმ ზოდიაქოს ნიშნისთვის ასე ვერ ვილაპარაკებით, იმიტომ რომ ეს ეხლა ბოლო გრადუსი გავლენიანი იქნება როგორც კონკრეტულ ნიშანზე, ისევე მომდევნო ნიშანზე. ამიტომ ეს გამიჭირდება ძალიან, ამიტომ უნდა ვილაპარაკოს სახლებით. ნუ თქვენ უკვე ყველა გათვითცნობიერებული ადამიანები ხართ და მარტივად შეგიძლიათ თქვენი რუკების აგება ნებისმიერ ასტროლოგიურ საიტზე და ჩვენ ასტროლოგიურ სტარტზე, astrology.g. და ამიტომ სახლებით ვისაუბრებ დღეს. ხო და სანამ დავიწყებ ამაზე საუბარს, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გამოვაცხადეთ ამ ახალი სასწავლო წელი ჩვენ სკოლაში და თუ თქვენ ეს გნებავთ სწავლა, შეგიძლიათ მობრძანდეთ ჩვენთან. ესე იგი დაბნელება პირველ სახლში. მეს კრიზისი, პირველი სახლია მე, ხო? და პირდაპირ საუბარია პიროვნებაზე. ეს არის ის მომენტი, როდესაც ძველი სახე ჩემი, ხო, ძველი სტილი ჩემი უნდა წავიდეს. ხო, ის როგორც ვლინდებოდი ადრე, სტილი, ხო, ანუ გამოვლენა, ხო, ის უკვე აღარ მუშაობს. ანუ ძველი ნიღაბი იმსხვრევა და შესაბამისად თქვენ ფიზიკურად შეგიძლიათ ეს განიცადოთ, რომ თქვენი სხეული და ენერგია ძალიან რეაგირებს ყველაფერზე, დაღლილობა, ხო, ეს იმიჯის შეცვლა, ანუ სურვილი რომ რაღაცა შეცვალოთ, ეს სუფთა შეგრძნებების დონეზე ჩანს. ხო, ანუ ეს კი არ არის, რომ ვიღაცას აღარ ვეყვარები ან ყველაფერი დაინგრე. არა, შენ თვითონ აღარ შეგიძლია ძველი სცენარი ცხოვრება. ამ დროს ამ დაბნელებას აქ ოპოზიცია მე-7 სახლში. ნახეთ და აქ უკვე საუბარი არის ბალანსია საუბარი, ანუ მოგვინიშნავს ამას, რომ თუ დაუშვა თქვენ, ეხლა ყველა სხვადასხვანაირად აქვს, ხო, ძალიან იხსნებოდით პარტნიორებში, ანუ ეს არ არის კონკრეტული პარტნიორი ზოგადად, ხო? ცხოვრობდით სხვისთვის, ანუ ცხოვრება გაიძულებს და რაღაცა მოხდება ისეთი, რომ დაგაფიქრო საკუთარ თავზე. თუ პირიქით იყავთ ეგოცენტრულები, ხო, მოვლენები გაჩვენებენ, რომ არა, უნდა ისწავლოთ სხვისი გათვალისწინება, ხო, ასეთ შეიძლება იმუშაოს. და მე-7 სახლში შესაბამისად მოხდება სატურნი და ნეპტუნი, ორი სხვადასხვა ენერგია. ანუ ნეპტუნი ეს არის მოლოდინი იდეალური პარტნიორის და ილუზია, სატურნი კიდე შემოწმება, ხო, რომ და მიღება იმისი, რომ პარტნიორი არის ჩვეულებრივი ადამიანი თავისი, არა მარტო პარტნიორი, ზოგადად სამყარო, ხო, თავისი შეზღუდვებით. აი დაბნელება აბასრებს ამ გახლეჩვას და უკვე ეს ის მომენტია, როცა შენ აღარ შეგიძლია, რომ საკუთარ თავი მოატყუო, რომ ყველაფერი კარგად მიდის, ხო?
თუ სინამდვილეში ეს ურთიერთობა დგას მხოლოდ ილუზიაზე ან ვალდებულების გრძნობაზე. ხო, შესაბამისად გამოდის, რომ ეს პერიოდი არის მეს განახლების. ხო, ანუ ჩემი ფორმა, ჩემი დამოკიდებულება პარტნიორების მიმართ, ჩემი გამოვლინების სამყაროში ფორმა, ხო, ჩემი ნიღაბი, რა ნიღაბითაც შევდიოდი და თავარია ჩემი დამოკიდებულება გარე სამყაროსთან. ამიტომ მნიშვნელოვანია ვისთვისაც პირველ სახლშია. როდესაც დაბნელება ხდება მეორე სახლში, რა თქმა უნდა, ეს მეტყველებს თქვენ პირადი რესურსების თემაზე. არა მარტო ფული, არამედ ის, რასაც მე ვთვლი, რომ არის ფასეული და რაც წარმოადგენს ჩემ რესურსს. ნუ ფულს ყველაზე ხშირად ფულს ამბობენ, იმიტომ რომ ყველაზე მარტივი ასახსნელია ფული, ხო? ანუ რა ხერხებით ვშოულობ, როგორ ვმართავ, რა წყაროები მაქვს შემოსავლის, რომელიც შეიძლება ეხლა ამ ეტაპისთვის, ხო, სრულდება, ანუ ამოიწურა, ხო? რა წარმოდგენა მაქვს სტაბილურობაზე, რომელიც აუცილებლად აქ შიშებია უფრო შიშები, არასტაბილურობის შიშები. ხო, ანუ ეს ხშირად გამოიყურება როგორც კრიზისი, ანუ დაკარგვა ჩვეული შემოსავლის წყაროების და იძულებული გადახედვა ბიუჯეტის გადახედვა იძულებული. ან არ არის აუცილებელი ფულზე რო იყოს ლაპარაკი, საკუთარ ნიჭებზე და უნარებზეა ლაპარაკი. ახლებურად როგორ გამოვიყენო ჩემი უნარები, რომელიც მერე ხდება ამის გადაყვანა ფულში, რა თქმა უნდა. ხო, და შესაბამისად, აი აქ უნდა მოხდეს ზუსტად საუბარი არის იმაზე, რომ აქ უნდა მოხდეს ამის გადახედვა, იმიტომ რომ შემდგომში ხო მე იხსნება ახალი გზა, განახლებული ფასეულობებისკენ გზა და ანუ ახალი რესურსული წყაროებისკენ გზა. ხო, ეს შეიძლება იყოს სამსახურის შეცვლა შემდგომში, რა თქმა უნდა, ეს შეიძლება იყოს რა ქვია ახალი მიდგომა, რომ აღარ მინდა ვიყო დამოკიდებული სიტყვაზე სხვაზე და მინდა მქონდეს უფრო მეტი ფინანსური თავისუფლება. და ზუსტად ოპოზიცია მერვე სახლთან, ანუ სატურნი, ნეპტუნი, სადაც არის, ეს არის სხვისი რესურსები. რა თქმა უნდა, მეორე სახლი მერვეს გარეშე ვერ არსებობს, მით უმეტეს ამ ოპოზიციაზე და აქ ჩდება კონფლიქტი ჩემი სხვისის წინააღმდეგ. ხო, თუ დავუშვათ მე ვცხოვრობდი მეტად ხმის ხარჯზე, ხო? ანუ ეს ნეგატივი კი არ არის, მაგრამ ასე ვცხოვრობდი, სხვისი ფული, კრედიტები, რა ვიცი, პარტნიორის ფული, ანუ დრო არის რომ დავიწყოთ განთავისუფლება ამ დამოკიდებულებისგან. თუ თქვენ მაგალითად ყველაფერს თქვენ თვითონ ქაჩავდით და აღება არ შეგეძლოთ, არ იცოდით, ანუ აქ უკვე შემოვა სიტუაციები, როცა უნდა ისწავლოთ მეტი ნდობა და ხო მეტი განაწილება, ასე რომ ვთქვათ, ხო? ხო და იქ მერვე შესაბამისად, ხო, შესაბამისად აქ აი ესე ფინალური შემოწმება ფასეულობების არის შემდეგი. ანუ რა არის ნამდვილი რესურსი შენი ცხოვრების და რა არის ილუზია. რას ნამდვილად შეგიძლია დაეყნო და რა შეგიძლია ხო საერთოდ გააქრო შენი ცხოვრებიდან. რა თქმა უნდა, ეს კრიზისი ყოველთვის არის მკივნეული, მაგრამ განთავისუფლებს. რაც უფრო მეტად ვარ მაგალითად მე მოლოდინში სხვისი დახმარების, იმიტომ რომ მერვე სახლია, სხვისი ფულის, ხო სხვისი უნარების, რაც ნაკლებად ვარ ამაზე მიბმული, მით უფრო მეტად ვიღებ აი შინაგან მდგრადობას და შინაგან ფასეულობას. შემდეგი დაბნელება მესამე სახლში, ანუ ეს არის აზროვნება, კონტაქტი, ვაფშე ჩვენი ყოველდღიურობა, ხო? ხო, აქ
იშლება ჩვეული აღქმის ჩვეული შაბლონები ანუ ძველი იდეების ძველი ხედვები ხო ინფორმაციის მოპოვების ძველი ხერხები აღარ მუშაობს წრე ყოველდღიური ურთიერთობის წრე იწმინდება, ვიღაცა მიდის, ვიღაცა უნდა გაიწმინდოს ყოველ შემთხვევაში და მარტო რჩება ის ადამიანები, ვისთანაც, ანუ ვინც რეალურად ფასეულია და ეს არის ხო დრო, როდესაც უნდა განთავისუფლდე ილუზიებისგან, ხო იმ უახლოს გარემოს მიმართ, რომელიც გააქვს და იდეების, ხო მიმართ. და ანუ აქ არის ოპოზიცია მეცხრე სახში, მეცხრე სახლი ყოველთვის არის სოფხედველობასთან და შორეულ თემასთან დაკავშირებული. აქ არის ნახეთ კონფლიქტი, რისი და რისი კონფლიქტი, ანუ უახლოესი კავშირები და მარტივი აზრები წინააღმდეგ დიდი იდეების და რწმენის. ანუ ვიღაცა თუ ცხოვრობდა დოგმებში, ისე რომ არ ამოწმება ამ დოგმებს, ისეთ სიტუაციები შემოვა, როცა ეს ინგრევა. ვიღაცა, ვინც იხჩობოდა წვრილმანებში და ვერ ხედავდა სურათს მთლიანად, ანუ ცხოვრება აიძულებს, რომ უფრო მაღლა ზემოთ აწიოს თვალები და შეხედოს, ხო? და შესაბამისად, შესაბამისად, ეგ ძირითადად თემა ეხება რაღაც ახალ სწავლებებს, ხო? და გაქარწყლებას, ილუზიების გახალწლებას მენტალურ დონეზე. შემდეგ დაბნელება მეოთხე სახლში. ხო, მეოთხე სახლი არის კუთხის სახლი, ყოველთვის კუთხის სახლს პირველ მეოთხეს მეშვიდეს და მეათეს როცა ეხება დაბნელებები, ან რამე მნიშვნელოვანი თემები, ეს ხო ძალიან სერიოზულია. იმიტომ რომ კუთხის სახლები ასე ვთვლით კლასიკურ ასტროლოგიაში, რომ ეს არის ყველაზე გავლენიანი სახლები და მართლაც ასეა. როდესაც დაბნელება ხდება მეოთხე სახლში, ეს არის ყველაზე სიღრმისეული ჩვენი თემები. ეს არის ფესვები, საგვარეულო, ოჯახი, უსაფრთხოების განცდა და წარმოიდგინეთ ამ მომენტში ყველაფერი ჩვენთვის ჩვეული ფუნდამენტალური, ხო, სადღაც სკდება, სადღაც იშლება და შეგრძნობ, რომ დაუცველი ხარ აბსოლუტურად და ეძებ ახალ საყრდენს. უნდა იძულებული ხარ, რომ ახალი საყრდენი იპოვო. და შესაბამისად, ნახეთ, ეს არის ერთი სიტყვით რო ვთქვათ, ანუ რაღაცა ძველის დასასრული, ანუ ოჯახური და შინაგანი კრიზისები და რეალურ ცხოვრებაში შეიძლება გამოვლინდეს ისე, რომ რაღაცა აუცილებლობა დგება, რომ თავშოთ შეიცვალოს საცხოვრებელი სახლი, ადგილი, ან ცვლილება ოჯახში, ან დასრულება ძველი ვალდებულებების, რომელიც დაკავშირებულია სახლთან და ნათესავთან სახლთან და ასე შემდეგ. შინაგან დონეზე კიდევ უფრო ძლიერია, აქტივდება საკითხები დაკავშირებული ბავშვობასთან, ძველი ტრაუმები, შეგრძნება, რომ რაღაცა არ არის ჩემი სახლი, სხვისის სახლია, ხო, აქ დგება საკითხები, რა არის ჩემთვის სახლი, ხო, რა მაძლევს უსაფრთხოების განცდას და ოპოზიცია მეათე სახლთან, სატურნთან და ნეპტუნთან, ხო, სადაც ჩვენი სტატუსია და კარიერაა, ხო, ეგრევე გვაძლევს თემას, დისბალანსს გვაძლევს, ანუ ოჯახური კრიზისები, ხო, და ოჯახში ცვლილება, ანუ ეგრევე იწლევს არა, ნახე, ეგრევე ეხება ითრევს თემას კარიერის, ანუ ის რაც
ანუ საფუძველი არის ეს დაბნელება მეოთხე სახლი. ის რაც მე მყარი მეგონა ჩემ კარიერაში, ის რაც მნიშვნელოვანი მეგონა ჩემ კარიერაში, ჩემ მიზნებში, ხო, შეიძლება აღმოჩნდეს, რომ ეს ფიქციაა. ხო, ეს ერთი თემა. მერე ასევე შეიძლება ისე აღმოჩნდეს, რომ ოჯახში სიტუაცია, სახლში სიტუაცია შევახის კონფლიქტში სამსახურეობრივ ვალდებულებებთან და აი აქ გიჩნდებათ ეს წინააღმდეგობა უნდა გადაწყვიტოთ. ხო, რაც შეეხება ახლის დაწყებას, ნახეთ, აქ დაბნელება ანგრევს მხოლოდ იმას, რაც არ იყო მყარი. იმისთვის, რომ მოგცეთ რაღაც ახალი. ხო, ოჯახში ეს არის ასეთი ახალი საფუძველი, სადაც ილუზია არ არის, სადაც ზედმეტი ვალდებულებები არ არის. კარიერაში, ანუ ეს არის გზა, რომელიც არ ეწინააღმდეგება შენ ანუ სახლის და ფესვების თემას, რომელიც არ გწყვიდავს. ხო, აი ეს საკითხები ჩდება. ანუ თავარი აზრი ამ დაბნელების არის, რომ შეუძლებელია ააგო კარიერა არამყარ ფუნდამენტზე. ანუ უნდა გაამაგრო ფესვები იმისთვის, რომ გაიზარდო. შემდეგი დაბნელება მეხუთე სახლში, ეს მეხუთე სახლში არის ჩვენი სიხარულის სახლი. გვიყვარს ყველას, ეს არის სიყვარული, რეალური, ეს არის შემოქმედება, ჰობი, რომანტიკა, ბავშვებთან ურთიერთობა და ჩვენი თვითგამოვლინება თვითდამკვიდრებისთვის, ხო? ამიტომ ყველას გვიყვარს, რა თქმა უნდა, ეს სიხარულის სახლი და რას გვეუბნება დაბნელება მეხუთე სახლში, თან 29 გრადუსში, რომ ძველი ხერხები თვითგამოვლინების სრულდება. ანუ იმისთვის, რომ მისცენ ადგილი ახალ ხერხებს. ეს შეიძლება გამოვლინდეს, რომ აღარ მაინტერესებს ის ძველი, რაც ჰობი, რაც მაინტერესებდა, ან სრულდება რაღაც რომანი, რომელიც აღარ შთამაგონებს, ან გადაფასება იმითი, როგორ ვზდი ბავშვებს და როგორ მე ვლინდები ბავშვების მეშვეობით, ანუ სიღრმისეულ დონეზე ეს არის თვითგამოვლინების კრიზისი. ამ მომენტში ხვდები, რომ უკვე ანუ აი აღარ ძველებურად აღარ გიხარია, ძველებული რაღაცები აღარ გიხარია. ეხლა ოპოზიცია მე-11 სახლი. მე-11 სახლი არის საზოგადოება, მეგობრები, გეგმები, მომავლის, ზოგადად შემოქმედებითი ღერძია. მოდით, მე-5 მე-11 სახლი, ზოგადად სიხარულის ღერძია, მე და საზოგადოების ღერძია, ასე დიდი ანგარიშით და შესაბამისად, რას გვეუბნება? ნახეთ, ანუ ის რაც ხდება ჩემ პირად ცხოვრებაში, ხო? თვალებს მიხსნის იმაზე, რაც ხდება კოლექტივში. უცებ შეიძლება აღმოჩნდეს, რომ მეგობრები არ იზიარებენ შენ ინტერესებს, ან მაგალითად დიდი პროექტები, რომელიც მე მქონდა, მხოლოდ აღმოჩნდა ოცნება და ილუზია. ან კიდე რა შეიძლება იყოს მაგალითად, რომ აი ბავშვების თემა შეიძლება იყოს, ნახეთ, იმიტომ რომ მე-5 მე-11 სახლი, ორივე სახლია ბავშვების სახლი. აი როგორ დავაბალანსო ორ ბავშვს შორის დავუშვათ დამოკიდებულება და ასე შემდეგ. და აქ ამავდროულად დასაწყისია ახლის, ხო, ახალი თვითგამოვლინება, ახალი მიზნები. ანუ აქ აუცილებლად გაგიჩნდებათ ახალი ფორმა შემოქმედების, რომელიც დღეს უკვე თქვენთან უფრო ახლოს არის ვიდრე ძველი, ანუ რომანტიზმის და რომანტიკული ურთიერთობების მიხედვით აქ რჩება ან შემოდის ახალი კავშირები, რომელიც მართლა გაძლევს შთაგონებას და მომავლის გეგმებში, რაც მოითხოვება და რაც მოგიწევთ გადაფასება, ანუ ახალი
ახალი მომავლის გეგმები, რომელიც თქვენ ახლებურ სახეს შეესაბამება, ხო? ანუ შეუძლებელია აგება მომავლის ძველ სიხარულებზე, ანუ უნდა განაახლოთ შთაგონების წყარო, მაშინ გაჩნდება ახალი ჰორიზონტები. მეექვსე სახლში დაბნელება, მეექვსე სახლი ეს არის ჩვენი ყოველდღიურობა, მუშაობა, ანუ ყოველდღიური ჩვევები, ჯანმრთელობა, ანუ ეს რუტინა ჩვენი, ხო, მსახურება და აქ გამოდის, რომ ძველი სისტემა უკვე ვეღარ მუშაობს, ანუ უნდა ავაგოთ ახალი. შეიძლება ასეთი სიტუაციები გაჩნდეს, რომ აუცილებლობაა, რომ სამსახურის შევცვალო, ფორმატი საქმიანობის, ან იცვლება ჩემი დღის რეჟიმი, ანუ ის ჩვევებით, როგორც ცხოვრობდი, უკვე არ მაძლევენ შედეგს, ან ცუდ შედეგს მაძლევენ. გადაფასება ხდება ჩემი დამოკიდებულების ჯანმრთელობის მიმართ, ანუ ადრე რაც მუშაობდა ნორმალურად, ხო, ახლა აღარ მუშაობს და აქ შინაგანად ეს აღიქმება როგორც ეფექტურობის კრიზისი. თითქოს ძველმა მოდელებმა თავისთავი ამოწურეს და არ გაძლევს საშუალებას, ძველი რეჟიმი, ძველი ჩვევები არ გაძლევს საშუალებას, რომ იმოძრაო. ხო, და ოპოზიცია მე-12 სახლში სატურნი ნეპტუნი, ხო? რა ქვია, მე-12 სახლი, ანუ ეს ყოველთვის არის განმარტოების სახლი, შინაგანი სამყაროს სახლი. და სულიერებაც ეხლა, მაგრამ სულიერება ძალიან ფართე ცნება, მოდით ასე ვთქვათ, მოდით ეხლა მთლად სულიერებას შევეხებით, ხო, არამედ უფრო ვთქვათ, ესეთი დამალვა, უფრო მე ვფიქრობ, რომ უფრო ასე იმუშავებს, დამალვა მე-12 სახლი, ანუ აქ ნახეთ ილუზია იმის შესახებ, რომ პრობლემა შეიძლება დაემალო, ხო, ამის გაცნობიერება ხდება. ანუ რომ დამალვა არაფერს არ წვიდავს, არსად არ მივყავართ დამალვას და თუმცაღა მეორე მხრივ შეიძლება ის საკითხები, რომელიც გიჩნდებათ მე-6 სახლში, დაუშვათ რეჟიმის შეცვლა, ჩვევების შეცვლა, შეიძლება ამან გააჩინოს მოთხოვნილება განმარტოვების, დამუხრუჭების, ანუ საკუთარ თავში ჩაღმავების, ოღონდ ეს არ არის დამალვა. ნახეთ, ანუ დამალვა ეს ნეგატიური დატვირთვა აქ. ხო. შესაბამისად, რაც შეეხება ახლის დაბადებას, ხო, ანუ აი ამ კრიზისის მერე შეიძლება ახალი შანსები მოგვეცეს რა თემაზე? ანუ ბალანსი ვიპოვოთ სხეულსა და სულ შორის, სამსახურსა და დასვენებას შორის, ანუ ისე ავაგოთ ყოველდღიურობა, რომ ამ ყოველდღიურობა კი არა ანგრევდეს ჩვენ ჯანმრთელობას, არამედ პირიქით მხალს უწყობდეს, ანუ დავაკავშიროთ პრაქტიკა და სულიერება ვახსენე, ხო, მაგალითად, მუშაობა, რომელიც ხდება არა მარტო ვალდებულება და არა მარტო ვალდებულება, არამედ რაღაცა იდეის მიმართ, რაღაცის მიმართ მსახურების თემა, ხო, ნუ აქ ძალიან მნიშვნელოვანია კიდე აუცილებლად დადგება საკითხი ჩემი ზრუნვა ჩემს სხეულზე, ანუ ეს როგორც შინაგანი დისციპლინის ნაწილი. ხო, ანუ აქ შინაარსი არის ის, რომ შეუძლებელია გააგრძელო გზა, თუ შენი სხეული და ყოველდღიური ცხოვრება არ არის ჰარმონიაში შენ სულთან. და აი დაბნელება მე-6 სახლში გვაძლევს შანსს, რომ აი ეს ღმად შევიგრძნოთ ეს თემა. შემდეგი დაბნელება მე-7 სახლში, ეს არის, რა თქმა უნდა, ურთიერთობის კრიზისი და ახალი მეზდაბადების კრიზისი, რადგანაც ღერძია. ანუ, რა თქმა უნდა, დაბნელება აქტუალიზირებს აქ ყველაფერს, რაც დაკავშირებულია პარტნიორობასთან, ქორწინება, კავშირები, ურთიერთობა სხვა ადამიანებთან, ანუ ამ მომენტში, როდესაც ძველი სქემები ურთიერთობების
იშლება, ტყდება, ხო? ანუ აუცილებლობა ჩნდება, რომ ახალი ფორმები ავაგოთ. უფრო გახსნილი, უფრო დამწიფებული, iluzიებს მოშორებული და რეალურ ცხოვრებაში დაბნელებამ შეიძლება აი დასრულებამ ხო ამ ციკლი შეიძლება გამოვლინდეს ასე. ანუ დასრულდა კავშირი, რომელიც აღარ მუშაობს ჩვენ სასარგებლოდ, ქორწინებაში ან საქმიან პარტნიორობაში კრიზისი, ანუ იმ როლის გადაფასება, რომელსაც თქვენ თამაშობდით ურთიერთობებში, ხო, ანუ შეიძლება სულ, რა ქვია, ან სვერპლის როლში იყავით, ან პირიქით სულ აკონტროლებდით, ანუ ეს თქვენ უნდა მიხვდეთ მაგას, რა თქმა უნდა. და შინაგანად, ხო, ეს იგრძნობა როგორც სხვებთან ურთიერთობის კრიზისი. ანუ უცებ თქვენ დაინახავთ, რომ ძველი მოდელი, ხო, მე მისთვის ან ის ჩემთვის აღარ მუშაობს. და შესაბამისად ეს ოპოზიცია არის პირველ სახლში და პირველ სახლში რას მოითხოვს პირველ სახლში? არის იქ ნეპტუნი და სატურნი. ნეპტუნი პირველ სახლში ეს არის ილუზია საკუთარ თავზე. ანუ კრიზისი ურთიერთობებში, რომელიც სავარაუდოდ იწყება, ხო? ანუ იქ ხსნის ამას, ხო, აშკარავებს ილუზია საკუთარ თავზე, რომელზეც იგებოდა თქვენი საკუთარი თავის აღქმა. შეიძლება უცებ თვალები გაგეხილოთ და აღმოჩნდეს, რომ საერთოდ სხვისი მოლოდინები ცხოვრობდნენ და არა თქვენი შინაარსით. და მეორე იქ სატურნიც არის, ანუ სატურნი ითხოვს აქ, რომ თქვენ საკუთარ თავზე თქვენ თვითონ აიღოთ ვალდებულება და აქ ჩდება საკითხი, მე გავაგრძელო, იქ ხო ისე მოქცევა როგორც სხვას აქ მოლოდინი, თუ ჩემი წესებით ვიცხოვრო. შეიძლება ეს ჯერ ძალიან ბუნდოვანი იყოს, მაგრამ ეს თემა აუცილებლად წამოვა და აი ამ კრიზისის მერე მოდის განახლება, ანუ ავაგო უფრო გახსნილი, უფრო მყარი ურთიერთობები, აღარ ვიყო დამოკიდებული სხვის მოლოდინებზე, ანუ ავაგო ახალი თვით აღქმა, ანუ ნიღბების და როლების გარეშე, რომელიცაც ითხოვდა, ნიღაბი ყოველთვის გვაქვს სოციალური, რა თქმა უნდა, მაგრამ აქ რომელსაც კარნახობდა პარტნიორი ან სოციუმი, ხო? მთავარი შინაარსი, რომ შეუძლებელია, რომ საკუთარ თავში იყო, თუ ყველა ჩემი ნაბიჯი მიძღვნილი მაქვს იმაზე, რომ პარტნიორის მოლოდინებზე, რომ არ გაუცრუო პარტნიორს იმედი, შეუძლებელი. შემდეგ, დაბნელება მერვე სახლში. ეს დაბნელება ააშკარავებს ყველაფერს, რაც დაკავშირებულია ერთობლივ ფინანსებთან, დამოკიდებულებასთან, ინტიმურ თემებთან, შინაგან კრიზისებთან. ეს მომენტი, როცა თქვენი სხვისი რესურსები და თქვენი რესურსები, ანუ შედის დაძაბულ დიალოგში ერთმანეთთან. ესე იგი, რას ვასრულებთ და რას ვიწყებთ, ხო? ანუ დასრულება რეალურ ცხოვრებაში რა შეიძლება იყოს? შეიძლება იყოს კრედიტების დახურვა, შეიძლება იყოს უარყოფა რაღაცა, უარყოფა კი არა, ხო? უარის თქმა რაღაცა, ხო, რა ვიცი, გვალების თემაზე, რაღაც, ხო, აი, ფინანსურ ვალდებულებებზე. ეს შეიძლება იყოს დასრულება რაღაცა, კრიზისული პროცესის, მოდით ასე ვთქვათ, ფინანსებთან დაკავშირების, ან რაღაცა სადაო ფინანსური საქმეების. ეს შეიძლება იყოს ინტიმური სიახლოვის კრიზისი, როცა ძველი სქემები არ მუშაობს. შინაგანად ეს აღიქმება როგორც ძალაუფლების და კონტროლის კრიზისი. ცხოვრება გვაყენებს სიტუაციაში, როცა აღარ უნდა მოვეჭიდოთ ძველს, უნდა გავუშვათ ესა. რაც შეეხება ოპოზიციას მეორე სახლში, ხო? ანუ მეორე სახლი ყოველთვის არის თემა, რას მაძლევენ სხვები და რა მაქვს მე. ანუ აქ შეიძლება ამოტივტივდეს
ის თემა, რომ ჩემი თვით შეფასება, იმიტომ რომ მეორე სახლი არის ფასი, რომელსაც ვადებ ჩემ თავს, ხო? ანუ ეს არის ჩემი თვით შეფასება იდგა იმაზე, რაც მე არ მეკუთვნოდა, ხო? ისევ პარტნიორის მხარდაჭერას, ოჯახის ფულს, სტატუსს, რომელიც ყველაფერი სხვის რესურსზე იყო რა და მე ჩემი ფასი რა არის. ანუ აქ სატურნი სიმართლეს იტყობს ყოველთვის, ანუ და გეუბნება რომ შენ შეგიძლია რომ შენ ძალებს დაეყნო. ეს შეიძლება რთულია, მაგრამ იძულებული ხარ რომ ვარი თქვა ძველ დამოკიდებულებებზე. იმიტომ რომ მერვე სახლი არის დამოკიდებულების სახლი და ახალი თემები, ანუ უნდა დავასრულოთ ძველი ვალდებულებები, ფინანსური და ემოციური და გავანთავისუფლოთ ადგილი ახალი ენერგიებისთვის. უფრო ჯანსაღი ფინანსური ურთიერთობები ავაგოთ, სადაც ეს არ იქნება ეს დამოკიდებულება და манипуляция, ანუ საკუთარ თავს ამითი დაუბრუნოთ ფასი და დარწმუნება, რომ სხვაზე არა ვარ დამოკიდებული და აი ეს შინაგანი ტრანსფორმაცია გავიაროთ და განახლებული გამოვიდეთ, იმიტომ რომ მერვე სახლი ეს არის სიმბოლური სიკვდილი ძველი დამოკიდებულებების და დაბადება ახალი ძალის და ეს გავს რას იცის, სანამ თქვენ ეჭიდებით სხვისას, თქვენ არ გექნებათ მიწვდომა საკუთარ რესურსებზე. ანუ თუ არ გაუშვებთ ძველ კვანძებს, ანუ საკუთარ ცხოვრებაზე ძალაუფლებას ვერ მოიპოვებთ. აი ესე არის მერვე სახლი ყოველთვის რთულია. ну მეცხრე სახლი მეცხრე სახლი ღერძი პრინციპში ყველაზე მარტივია ხო იმიტომ რომ ну რამე კრიზისული თუ წერტილები არა გაქვთ მარტივია ხა კრიზისული წერტილები თუ არის იქ რაღაცა ძალიან მძიმე ხო მარტივიც არ იქნება მაგრამ ზოგადად ითვლება რომ ეს არის ძირითადად სოფხედველობა ცოდნა ხო უმაღლესი ცოდნა სულიერი გზები მოგზაურობები და ასე შემდეგ. ანუ აქ როცა იწყება კრიზისი, ხო ის ეხება ძირითადად სოფხედველურ ცვლილებებს. ხო ეს სოფხედველური ცვლილებები რა თქმა უნდა მე შეიძლება გაგრძელდეს რაღაცა კონკრეტულ თემებში რა ანუ იქ სწავლის გაგრძელებაში რაღაცა საცხოვრებელი ქვეყნის შეცვლაში და ასე შემდეგ. ну ყოველ შემთხვევაში რაც შეეხება დასრულებას შეიძლება ასეთი სიუჟეტები იყოს ეხლა ყველა სიუჟეტს ვერ მოვყვები რა თქმა უნდა ანუ შეიძლება გულგაცრუება სწავლებაში არ მასწავლებელში შეიძლება რა ვიცი, აი დიდხანს სადღაც წასვლა გინდოდათ და გეგონათ რომ ეს ცხოვრება შეცვლის, მაგრამ ვერ გამოვიდა და ამის დასრულება, ან დაუშვათ ნგრევა იმ ფილოსოფიის, რომელიც ადრე ფილოსოფიის რწმენის, რომელიც ადრე გეგონათ ჭეშმარიტი. ხო, რაც შეეხება ოპოზიციას მესამე სახლში, ну ძირითადად ეხლა ეს ეხება ძირითადად ურთიერთობებს და ეს ეხება ძირითადად სწავლას. იმიტომ რომ უმაღლესი ცოდნა და კონკრეტული პრაქტიკული ცოდნა. ეს არის ძირითადად ეხება სწავლას. ანუ ვისაც ამ ღერძზე უჩნდება დაბნელება, ხო ყველაზე კარგი და გენიალური გადაწყვეტილებაა, რომ რაღაცა ახალი ისწავლოს ადამიანმა, ეს გაუხსნის გზას, ერთი ძალიან შეუსწრებს სოფხედველობას და ახალ გზებს გაუხსნის და ახალ შესაძლებლობებს. დაბნელება მეათე სახლში, კარიერის სახლში, კუთხის სახლია, ამიტომ გავლენიანია ძალიან, რა თქმა უნდა, ეს არის სტატუსია უფრო სწორედ, სტატუსი. მეცხრე სახლში სხვათა შორის რეპუტაციის თემებიც არის. ხო, აი რეპუტაციის ხო შელახვაც შეიძლება იყოს, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში დანარჩენი ასპექტები მეუბნებიან, რომ მორევადი თემაა. ხო, რაც შეეხება მეათე სახლს, მეათე სახლის
ნაწილობრივ რეპუტაციასთან არის დაკავშირებული უფრო პროფესიულ რეპუტაციასთან, კარიერა და სტატუსია და გამოდის რომ ის რა წლების მანძილზე ვაშენებდით რაღაცა რევიზიას ექვემდებარება, ხო? რაღაცა ხო იქ ხდება რაღაცების გადაფასება. და გამოიხატება ეს ასეთ შეგრძნებებში, რომ სამსახური შეიძლება უკვე ხვდებით, რომ სიამოვნება აღარ მოაქვს. პროექტები სრულდება და შინაარს კარგავს. ანუ ჩვეული მეთოდები წარმატების მიღწევის სამსახურში არ მუშაობს. ნუ ყოველ შემთხვევაში შეგრძნების დონეზე. და ოპოზიცია მეოთხე სახლში ხო რას მეტყველებს იმას, რომ ის კრიზისები, რომელიც სამსახურთან დაკავშირებით, კარიერასთან ან მიზნებთან დაკავშირებით განიცდით, ის აისახება ეგრევე სახლის თემებზე. შეიძლება აი როგორ აისახება, რომ შეიძლება უცებ აცნობიერებთ, რომ სულ სამსახურში ხართ, სულ დაკავებული ხართ, ხო? სულ პროფესიაში ხართ, იქაც არ გამოგდით ისე და ანუ სახლსაც მოწყვეტილი ხართ. და აი სატურნი აქ მეოთხე სახლში, ხო? ანუ გაიძულებს, რომ შენ მიიღო გადაწყვეტილება და რაღაცნაირად დააბალანსო ეს საკითხები სახლსა და კარიერას შორის. სხვა შემთხვევაში სახლის თემას დაარტყავს, იმიტომ რომ სატურნი და ნეპტუნი არის იქ. ხო და მაგრამ აი ამის გადაწყვეტა შეცვლა დაუშვათ იგივე სამსახურის იგივე კარიერული მიზნების ხო ეს აშკარად გახსნის გზას ახალი პროფესიებისკენ, ახალი როლებისკენ, ანუ უფრო მდგრადი ფორმისკენ თვითრეალიზაციის, ასევე გაუმჯობესებს ურთიერთობას ავტორიტეტებთან, ანუ უფრო სწორედ უფროსებთან, სახელმწიფოსთან და ამითი თქვენ შექმნით უფრო მყარ საფუძველ სახლისთვის და ოჯახისთვის და ეს კიდე ყველაზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საფუძველი თუ არ არის მყარი, ხო, ნუ ვერც ვერაფერი, ყველაფერი არის ძალიან არასტაბილური. ხო, აი რატო გვინდა ყველას მაგალითად რომ გქონდეს სახლი, ვიყოთ დაცულები, ხო? ანუ რო არ იყოს საჭირო სახლი ადამიანებს კი არ ექნება, იმიტომ რომ აი ეს სიმყარის განცდა, ხო, ფიზიკურ დონეზე ის ასე გამოიხატება. ხო, შეიძლება ხო თუ ქონდათ რაღაცა სუპერგეგმები სამსახურში, ხო შეიძლება ეს აღმოჩნდეს ახლა ამ მომენტში, რომ ანუ თურმე რისთვის მინდა ეს ყველაფერი, რისთვის მინდა მე თუ აი ჩვეულებრივი ოჯახური ადამიანური ურთიერთობები არ მექნება. შემდეგ დაბნელება მე-11 სახლში ეს ეხება, ნუ ეხა ტრადიციული ეხა მე-11 სახლი როგორც არის ხომ იქ მეგობრების საზოგადოება, მაგრამ მე-11 სახლი გაცილებით უფრო მეტია ვიდრე მეგობრები და საზოგადოება, ხო? ეს არის ხო გეგმები, მომავლის გეგმებია, მაგრამ ზოგადად ეს ღერძი არის შემოქმედებითი ღერძი, ხო? ეს არის ხო სოციალური კავშირები, ხო და როდესაც დაბნელება იქდება, ხო აქ ედება საფუძველი მომავალს, ხო? რაღაცა ჩვენ მომავალ გეგმებს, აი მომავლის თითქოს გზის გაწმენდა მომავლისთვის, ასე ვხედავ მე მე-11 სახლს. ხო? გარდა ამისა, ნუ ეს არის ჩვენი სოციალური კავშირები, ხო და აქ მოწმდება სოციალური კავშირები, ჯგუფები, სადაც ხართ გაერთიანებული, ინტერნეტ ჯგუფები, ხო? ზოგადად ჯგუფები მეგობრების, ოღონდ ეს აქ ახლო მეგობრები არ არის, ანუ საზოგადოებაა უფრო. ნახეთ, იმიტომ ახლო მეგობრები მე-7 სახლია. ანუ ვიღაცა ამ პერიოდში მიდის, ვიღაცა რჩება და აქ ზოგადად იცვლება ჩვენი წარმოდგენა, აი მომავლის გეგმები იცვლება ზოგადად.
ნუ როგორ შეიძლება ეს კონკრეტულად გამოისახოს, ხო? რეალურად შეიძლება მართლაც ძველი რაღაცა კავშირები, მეგობრული კავშირები, რომელიც იგებოდა მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა ჩვევებზე, შეიძლება დასრულდეს. თქვენი გეგმები შეიძლება, რომელიც რეალური გეჩვენებოდეთ, ეხლა შეაფასოთ როგორც iluzia, შეცვალოთ. ხო, შეიძლება მონაწილეობა რაღაც ჯგუფში, კოლექტივში დაკარგოს არსი თავისი და აქ შეიძლება მოხდეს სიღრმისეულ დონეზე ეს არის იდეალების კრიზისი. ხო, ანუ თქვენ ხვდებით, რომ ის მიზნები, ნახეთ, თლად კონკრეტული მიზნებიც არ არის, ნახეთ, უბრალოდ ვექტორი მომავლისკენ, ხო, საიდან მიდიოდით, რომელიც ოცნებაში იყო. ხო, ანუ აღარ შთაგაგონებს და არ შეესაბამება შენ შინაგან ჭეშმარიტებას. სატურნი და ნეპტუნი ამ დროს არის მეხუთე სახლში და აი ზუსტად თიმამ ამ დაბნელება მე-11 სახლში იმ კრიზისმა, იმ თქვენ საზოგადოებაში, მეგობრებში შეიძლება ამან გახსნას iluzიები დაკავშირებული თქვენ შემოქმედებასთან, თქვენ თვითგამოვლინებასთან, ანუ შეიძლება თქვენ ამ მომენტ, ნუ სიტყვაზე მაგალითისთვის, ხო, შეიძლება შეამჩნიოთ, რომ რაღაცას აკეთებდით, არა გულიდან გამოსული თემით, არამედ სხვისთვის. აი სხვისი რომ სხვამ გაღიაროს, რომ იმიტომ მეხუთე სახლი ზოგადად ეს უბრალოდ შემოქმედებაა, ნახეთ, ის არ ელოდება ამ აღიარებას. ხო, აღიარება ანუ აღიარება მე-11 სახლია, ხო, მეხუთე, აი როგორ გითხრათ, ნახეთ, მეხუთე სახლი არის სცენა და მე-11 სახლი არის პუბლიკა, რომელიც ისე, რა თქმა უნდა, ერთად მუშაობენ, მაგრამ როდესაც ჩემი შემოქმედება, ანუ ეყრდნობა, ანუ მოტივი ჩემი შემოქმედების არის საზოგადოება, ანუ გავაკეთო ის, რაც მოთხოვნადია, ის უკვე შემოქმედება არ არის და ზუსტად ამ თემაზეა საუბარი. და აი სატურნი მაგ დროს მეხუთე სახლში, ანუ სიმართლეს ითხოვს, ხო, ანუ საკუთარი თავის მიმართ, ანუ გაიძულებს, რომ შენ ან ხო, ისევ გააგრძელო, ხო, ისეთი ქცევა, როგორც ითხოვს საზოგადოება, ან შენი გზით წახვიდე და ეს კიდე შეიძლება ნიშნავდეს ნაწილობრივ წრის, რაღაც ნაწილი წრის დაკარგვას. ხო, მაგრამ სამაგიეროდ ეს კრიზისი, ხო, გიხსნის გზას ახლისკენ. იმიტომ რომ ეს მზის დაბნელებაზეა, ხო, საუბარი. გიხსნის გზა იმისკენ, რომ გაგიჩნდეს ახალი მეგობრები, ახალი თანამოაზრეები, რომელიც უფრო ახლოს არის თქვენთან სულით, ახლებურად, ხო? ანუ უფრო წმინდა და უფრო შთამაგონებელი მიზნები, რომელიც თქვენია პირადად და არა თავსმოხვეული საზოგადოებისკენ და საბოლოო ჯამში ეს არის დაბრუნება სიხარულისკენ და სიმსუბუქისკენ შემოქმედებაში. ხო, აი ასე და ბოლოს დაბნელება მე-12 სახლში, აქ საუბარი არის რთულია მე-12 სახლში, ხო? სახლი ყოველთვის ვიცით და აქ არის ის, რომ გარეთ გამოდის ის, რაც დიდხანს იყო დაფარული. ის საიდუმლო, შინაგანი შიშები, ძველი ჩვევები, ძალიან ძველი ვალები წარსული, ძალიან შეიძლება კარმულიც, ხო? და ეს არის ის მომენტი, როცა ქვეცნობიერი თითქოს გიხსნის კარებს და გარეთ გამოდის ის, რასაც დიდხანს ჩვენ მალავდით საკუთარი თავისგან და სხვისგან. ეს არის დიდი ანგარიში, დასრულების სახლია მე-12 სახლი, ეს დაბნელებაც ბოლო გრადუსშია, ხო, და შესაბამისად ეს არის დამშვიდობება iluzიებთან, ხო, ანუ ზოგადად ისედაც მე-12 სახლში ნახეთ, ორმაგად დასრულება, ეს არის დასრულება რაღაც საიდუმლო ურთიერთობების, რომელიც აღარ გახარებთ, რაღაც ჩვევების, რომელიც ანგრევს თქვენ ჯანმრთელობას და ძალას გართმევთ, ანუ რაღაცა სულიერი პრაქტიკების, რომელმაც შინაარსი დაკარგა
და სიღრმისეულ დონეზე ეს იკითხება როგორც რწმენის და სამყაროს მიმართ დობის კრიზისი. და თქვენ შეიძლება ამ მომენტში გაიგოთ, რომ თქვენი ძველი ხერხები რომ გაექცეთ ამ რეალობას უკვე აღარ მუშაობს. ოპოზიცია მეექვსე სახთან, ანუ ეს არის მუშაობა, ვალდებულებები, ჯანმრთელობა, ხო იქ სატურნი და ნეპტუნია, ხო და ანუ აი კრიზისი, ქვეცნობიერის კრიზისი, ეს დაბრუნება მე-12 სახლში, ის ხსნის ილუზიებს, რომელზეც მთელი თქვენი ყოველდღიური ცხოვრება იყო აგებული, ხო? ანუ მაგალითად თქვენ შეიძლება მიხვდეთ, რომ თქვენი დაღლილობა ეს არ არის მუშაობისგან, ანუ და არამედ იმისგან, რომ რაღაცა წლები მალავდით საკუთარი თავისგან ნამდვილ მიზეზებს, ნამდვილ პრობლემებს და სატურნი ამ დროს ითხოვს სატურნი თევზებში ხო ესეც გვაძლევს შინაგან შიშებს რა თქმა უნდა და შესაბამისად ყოველდღიურობაში ითხოვს ხის ჩარჩოებს, თუმცა თევზებშია ბოლო გრადუსში ისიც და მოკლედ. აქ მთავარი რა არის გასაგები რომ იყოს, ანუ ბალანსი გვინდა შრომასა და დასვენებას შორის, ანუ განმარტოვებასა და რეალურ ცხოვრებას შორის და მაშინ ამ შემთხვევაში მე-12 სახლის კრიზისი აუცილებლად გახსნის სივრცეს აღლისთვის. ისეთი ნახეთ, ანუ ბალანსს მოგიტანთ, ისეთი მუშაობას მოგიტანს, რომელიც არ დაანგრევს თქვენ ჯანმრთელობას, ისეთ სულიერ პრაქტიკებს, რომელიც მართლა მოგცემს ძალას და არა წაგიყვანთ ილუზიაში. ანუ დაბნელება მე-12 სახლში ეს არის მომენტი, როდესაც ქვეცნობიერი აღარ დუმს უпростоრედ, როცა ქვეცნობიერი ითხოვს რომ დაასრულოთ ძველი, ანუ მოიშოროთ ზედმეტი ნიღბები, ანუ და შექმნათ ახალი საფუძველი,